Snobili brandı biz samosi saksı suara biz an suada suka sakıp çıkıyor bunu tabi şeyde ne online mağazaya biz meşhur bir dress sakma ot popüler olu metodu ya tunca da zararlı bunu mu muhmara belit beoriya sosyal uçsal öpşi şeklinde kalbi gördü biz de sayt ebit motu obul adam yani biz ritüel dritit reyzer de ama çoğu sarıyan gorele bir omla biz tabi biz ingamız erin new tabs dremde uşede gotelode biyen. Როგორ არ გავხდეთ თაღლი თურის ქემის მსხვერპლი და რა ბერკეტი აქვს დაზარალებულ მოქალაქეს საკუთარი უფლებების დასაცავად თემაზე დეტალებს სიუჟეტში ნახავთ. Ნინეთ მივეჩვია ამ გამარტივებულ მეთოდს შეძენისა რომ გადავწყვიტე რომ აღარც მეულო მაღაზიებში და პირდაპირ ონლაინ შოპინგზე გადავსულიყავი. Სწორედ ამ მაშინ მივხვდი თუ რამხელა შეცდომა დაუშვი ამ ყველაფრიდან. გორში მცხოვრები მედია ილურიძე უკვე თვეებია ინფექსაცმლის ჩაცმაზე ოცნებობს, რომელიც ერთ-ერთი ონლაინ მაღაზიის საშუალებით შეიძინა და 400 ლარიდან თანხის ნაწილი წინასწარ ჩარიცხა. Ახალგაზრდა ქალს ნივთი იმდენად მოეწონა, ფულის გადახდა, არ დაინანა და ინსტაგრამზე აღმოჩენილ კომპანიას თვალდახუჭული ენდო. ილურიძე გადაწყვეტილებას ნანობს, რადგან ახლა აღარც ფეხსაცმელი ჩანს და აღარც კომპანია, რომელსაც წესით გამოწერილი ნივთი ორი კვირის ვადაში უნდა ჩამოეტანა. Მე არის სხვა რამე, ქართული კომპანიები, რომლებსაც აქვთ ეკაუნთები, ფეიქი ეკაუნთები, ფოტოები, ყველაფერი და ანუ მას შემდეგ რაც თანხას გარიცხინებენ რომელიმე კონკრეტულ ნივთზე, მერე ქრებიან. Ჩემ კონკრეტულ შემთხვევაში მოხდა ესეთი ფაქტი. Მივწერე ამ კონკრეტულ ეკაუნტს და ვუთხარი რომ მინდოდა ამ ფეხსაცმლის გამოწერა, მანაც მითხრა რომ გამომიწერდა, ოღონდ უნდა ჩამერიცხა თანხის ნახევარი. Ორი კვირის ვადაში ჩამოვიდოდა ნივთი, ასე შევთანხმდით და უკვე მერე ჩავრიცხავდი იმ ნაწილ 200 ლარს. Გავიდა ორი კვირა, მივწერე, პირველად მითხრა რომ ბავშვი ყავდა, შეუძლოთ და ვერ მოახერხა ამანათის გამოტანა, უკვე თუმცა ჩამოსული იყო საქართველოში და კიდე როცა რამდენჯერმე მივწერე, უკვე დამბლოკა. Აი ამის შემდეგ უკვე მივხვდი რომ თაღლითობასთან მქონდა საქმე. ონლაინ მაღაზია დილსის თაღლითურის ქემის მსხვერპლი გახდა კიდევ ერთი გორელი ქალი. Nino Berzenişvili'ma kompaniyizgan oreuli şeyzina, tumsa naqidi nivtebis natsili amdromdi ar miuğia. Rogorc Berzenişvili ambobs, sakmis kursshi chaaqina polisia, romelta daxmarebitats man onlayn mağaziyas mkholod zedatanis chamotana aitsula. Ახალგაზრდა ქალი, მათ ვინც დისტანციურად ჩოპინგობს, მოუწოდებს დიდი ყურადღება გამოიჩინონ. გამოვიწერე ორეული, რომელიც უნდა ყოფილიყო ორ კვირაში, თუმცა ორი კვირის მერე დავიდა დაახლოებით ორი თვე. ყოველ ჯერზე მეუბნეოდნენ, რომ გზაში იყო კურიერი, ექნებოდა ღამის 12 საათი თუ პირველი საათი თუ 10 საათი, რა წამს მე მოუთხოვდი თანხის უკან დაბრუნებას, იმ წუთაც მეუბნეოდნენ, რომ კურიერი გზაში იყო. რეალურად უკვე მივხვდი, რომ ეს იყო თაღლითური ჯგუფით და ბოლო ჯამში მიმართეს სამართალდამცავებს. სამართალდამცავები ჩაერივნენ და მათი ჩარევის შედეგად ორი თვის თავზე გამომიგზავნეს მხოლოდ ზედა გამოწერილი ორეულიდან მხოლოდ ზედა და ეს ყოველთვის პრინციპის საქმე რეალურად აი ამ ფაგულისებს რაღაც მაინც დავტყუე. ამიტომ მინდა მოვუწოდო დანარჩენებსაც, რომ ძალიან ყურადღებით იყვნენ, მაგრამ სანამ ვთქვათ ონლაინ ვაჭრობით, ონლაინ მაღაზიებით ისარგებლებენ. Medias da Ninos mzgavsad online mağaziyebs uqe agharendobian gorelebis natsili. Isini sakutari gamozdlebidan gamomdinari ambobin rom khshiria shemtkhovebi rodesats puls ixdian nivtebs itseren adgoze botanisas ki sul sva realoba khvdebat. Es ki im shemtkhovashi tu gaumartlat. Khshiria shemtkhovebi rodesats pulis gadaghdis shemdeg isini nivtebs ubralod vegarigeben. Online mağazayla დაკავშირებით კი მისარგებლიად, მაგრამ არის ბევრის კამერული online მაღაზია, რომელიც არ არის სანდო. აქედან გამომდინარე, ჯერ ადამიანი დარწმუნდეს online მაღაზიის სანდობაში და შემდეგ უნდა ისარგებლოს ამ. Შეიძლება არ ჩამოვიდეს ის ზომა, რომელიც შეუკვეთი და შემდეგან სულ სხვა რამე გამომიგზავნო. დაბრუნების მაგალითები გახსოვთ ასეთ შემთხვევაში? Არა, შეიძლება რომ ფული წაგართვან აღარ დაგიბრუნონ ნივთი და იკარგოს, არ ჩამოვიდეს. Ну, გააჩნია რამდენად სანდოვარი რეიტ და შეფასებები უნდა ნახო მაგის მიხედვით განსაცდელი. ონლაინ მაღაზიებისგან მოტყუებული მოქალაქეები ხშირად მიმართავენ იურისტებს. ერთ-ერთი, ვისაც ამის ბევრი მაგალითი აქვს, თამარ თედლიაშვილია, რომლის განცხადებითაც საქმეების გამოძიება ვერ ხდება.
Միզեզի մարդիույա, թաղրդուրսք է մաշի չարտուլի կոնպաննեպի էկաունտ էպս շլիան, դա մատտան ասոցիրեպուլ գվելա ինպորմածիաս անըտ գուրեպ է։ Պալո պերիեջի ձալիան խշիրատ մեծ միկ ավշիտեպի են ադամիանեպի ռումլեպից մեղուպնեպի են ռոմ մողթինիս գամուծ էր ամանդում նիվթեպիս օնլայն մեշավովիտ դա մատ արմվերմի իղես, ան արմի իղես պրոդուկտի ռումելից մատ սուրդատ, դա ամաշի հատքոնը թանխա գադայիխա� այմ տղույլեպի շեսախեպ, մոտղույպի շեսախեպ ու պրոստորը, դրաց շեմտեք կալիպիս հրվերոգորդ թաղլի թոբա։ Ովել դղի ուրեց չյոսքը խանաշի արերթի ախալի ոնլային մաղազիա չնդեպա։ Հոգործ էքսպերտեպի ամբոբեն մատի սանդո